Fuck off, fuck sleep, come clean, zone. Can't forget that I'm golden, can't forget where I'm going. Fuck popo, police, enemies, fake homies. Can't forget that I'm a OG, better act like you know it. Blunt smoke, smoke weed, cold, cough. Tell a bitch that I'm awesome, better back the fuck above. Coco, Celine. Piço, veri gavidin. Strangze მომეხმარეთ ბუმი. მოგეხმარები, მაგრამ სტრიმზე ვარ. მე მაგას გავ. აი, მიდი დაიწყე. იყურებს ვინმე? ერთ კაცს თუ ახატე, ანუ შენ ხარ. კომპიუტერში ჩავთვა მოიცა შენს. აა, იმ არის და აა. მოდი ვიქს მაინც ჩავთვა. შემისოდი 18 წელი. სტრიმზე ხმა გაქვს ჩართული? მიკროფონი ჩართის ეხლა. სა ჩართული. ვიდი რომ პასალ გაჭამში ჩართული. თუ არავინ არა, შემოსალია ერთი კაც დაეწერა ეხ. ეგ შენ ხარ. ბიჭო, მე როცა შევედი 0 ეწერა. ხო და მე რო განახტა დაეწერა ერთი ის დაატა ძილს. ხარაფოთ გავს. აი, 35 FPS. რა? სტრიმზე გაჩედავ. რა, მეცხედავ და არ გაუჭედია ზა. აა, სულ მოსდაცულ. ნე, ხე გაჭედა. Thank you.
ვინ რო ყვება? ჭირდათ. აი ხარისხი კი არა 480 წლი მას სულ ბიჭო ეხა ხო იმენა დახტუნა ვარ წარში ვარ მე მგონი ეხა ნახე პოსტას წემზე რომ შევე ორი წამ ჩაერთოს ეს ჩემალანა აი ძალიან ჭირო მაგრამ თამაშობს ეს ჩემალანა რომ შემისულდა ანუ ეხა შენი ხმა ისმის სტრიმზე? ოკეი. ძალიან კაი. მაქინძობა ისე მარტო პოსტა თამაშს. ბუქური სადა ხო არის? Facebook-ზე აზიარებ, ვაფშე არავინ არ შემოდის, ხო? ოღონდ აზიარ 1-2 ჯერ. არა, ბიჭო, არ მქონ აზიარ. მე მარტო მობაილი ვწდი მაგ. ო, გასო, ხო. ESP-ით ხო კი არ მიჭედავს. არის? ESP-ზე არ მიჭედავს. კონდა სულ გასტრიგოთ. ყოველ საღამოს. სორია. მონდო მე ბაგა. არ უნდა შეიშ. აა. ებიჯო, მასე ვის არ გავოსტრენია ორი კაცისთვის და ერთი კაცისთვის. აკება და ესა ნიაბა პირველი ახლა თი დაიწყოთ. აუ პირველი. ეხა ჩემთან უფრო მიჭედავს უდრე სტრიმზე. კაცი. აუ ბოტია, ბოტი მოკალი. просто нахер рекойд вообще არ მიმაგ. X-ის ქარი. ბიჭო ეს იყო. X-ის არის ხო ისე. ნასტროლი იყო. მამას რა ქვია და. ო, მაგა. დაახ, რა ქვია და. უნდა ქვიოს. мама ჩებს. უკან. აუ, ერთი ტყვია და 4 ტყვია გავა. აი აკა. enemies ahead. ვიცა აბას რა. ძალიან მიყვარს. აი სპაუკ, სპაუკ. აუ ახლა ეს პარი უნდა გავწეშო სტრიმი. აუზე რა აპირები. წავა მე სკანო. ეს იგი აქვს ესე? არა. აუ, აუ, კაროჩი. ჩედაო. 30 FPS კი არ ცვლილება ზემოთ. 60 FPS რომ ქონდეს, ახლა იმენა და კარგად ვითამაშე. ნახე აი ამ ქვასთან. Enemies ahead. ვიცი რა ფორმას. ან იმესი მაქვს. ორივე შენსა. ორი თვია გავა. ვერ ვიყავ. ვა, ვა. ემოტრიტები აქვს? ემოტრი ვაფშე არ ამაქვს. სამომავალო
ეს რაღაცა როა ჩართული smoke-ში და მუშაობს. აუ იგი რა. იმოს დაუტი ბრატ. დისკები. დისკები მომკა უნდა. 4x-ზე დააყენე საკანაში. მომიკითო. დაუშვა სტუდიო უნდა. ბოტი მოკლეს. შევით ხალხია. Вообще мне сложно. აზრია რა. ელეფესის მაგ ბიჭო. ელეფესის გარდა ხო არც ერთი თამაში არ უნდა გასტრიმლავით რა. PUBG-ს გარდა უფრო სწორად. უკან უკან რა. მოვიფარე. მოვიდე. აუ, მიბრე პიტანა, იახანა როგორ ყოველდღე. მე ხო ასეთი ბედი მაქვს. ყველა მხრიდან კლავენ. აი, რაღაც გააკეთე საკეთ. კონტიდე უკანას ხარ ხიო?